ოუთი ძალიან სიამოვნებს ისეთ სახლში მოხვედრა, სადაც სრული თანხვედრა ჩემს პირად პრეფერენციებთან. დღეს აღმოჩნდა ესეთ ძალიან ნათელ, ძალიან ლამაზ, საინტერესო იდეებით გადაწყვეტილ ინტერიერში. ეს არის არაჩვეულებრივი რეზიდენცია პარკაიების ოჯახის და ქალბატონი თაშო გაგუძღვება დღეს და გვაჩვენებს როგორ და რატო მოხდა აი ამ ძალიან საინტერესო სივრცეში. და უპირველეს ყოვლისა არ შემიძლია რომ არ თქვა ეს არაჩვეულებრივი ფანჯარა ჭერში, რაც მე ვთქვი რომ არის უდიდესი პრივილეგია, იმიტომ რომ როცა ერთ დონიანი სახლია შეგიძლია ნებისმიერ ოთახში დამატებითი სინათლის წყარო გააჩინო შენ, როგორც გაგეხარდება ისე. და თქვენ ეს საშუალება გამოიყენეთ და მე ძალიან მომწონს ეს იდეა. ეს არაჩვეულებრივი შემოსასვლელი არის ჩემი ძმის გემოვნებით გაკეთებული. შეხამებული აქვს ნიუ-იორკის და მექსიკის სტილი. ქუდებია მაგალითად აქ მოთავსებული, რომელსაც აგროვებს და სადაც მიდის ყველგან ყიდულობს. ეს საუცხოა, იმიტომ რომ აქ იშვიათად მინახავს ერთ-ერთი სტილის მისაღები, რომელიც კომფორტულია როგორც მოსათავსებლად, ასევე არის ძალიან პრაქტიკული სათავსო. ეს სივრცე ძალიან მომწონს, რომელიც არის გრძელი და სარკით სრულდება, იმიტომ რომ სივრცეს ვიგებთ და თან ყველა სასიამოვნოდ შემოდის, იმიტომ რომ ყველას უხარია ლამაზ ინტერიერში საკუთარი თავის დანახვა. და ეს შუქი, რომელიც აი ჩემი რაღაცა ახლა ამ წუთას დავფიქდი, რომ ზესუმზირასავით არის მთელი დღე, ეს სხივი დაგვდის ირგვლივ და ძალიან ლამაზი არის. გადასაღებადაც მე ფოტოგრაფი ვარ და ძალიან ხშირად ვიყენებ ხოლმე აი ამ შუქს, რომელიც სხვადასხვანაირ საშუალებას გვაძლევს, რომ ინტერიერი გამოვაჩინოთ. მიუხედავად იმისა, რომ ეს ახალი სახლია, ძალიან მაღალი ჭერია, ანუ სტანდარტზე უფრო მაღალი, თქვენ არ დატვირთეთ, არ დაადაბლეთ და დატოვეთ ისეთი ძალიან ლამაზი სტრუქტურის ჭერი ამ შემთხვევაში. კი, ესეც ძალიან მოგწონს და მაქსიმალურად გამოვიყენოთ, რომ სივრცე რაც გაგვაჩნია, არ გაგვეფუჭებინა და არ დაგვემოკლებინა და ესე ბუნებრივი ფაქტურით ესე დავარქვათ. ეს ფერიც ძალიან სასიამოვნოა და ფიქრობ, რომ ძალიან მოუხდა და ავითვისეთ და აი გიფსოთი და მსგავსი რაღაცებით არ გავაფუჭეთ. ჩვენ აღმოჩნდით სრულიად შესანიშნავ და ძალიან მამას ფერებში გადაწყვეტილ სამზარეულოში და მოდით ფაქტორებზე ლაპარაკი გავაგრძელოთ, იმიტომ რომ ყველა საერთო სივრცეში აქ არის ძალიან ლამაზი ეგრეთ წოდებული მოზაიკის იატაკი, რომელიც არის ნათელი, თეთრი თითქმის და ამ სივრცეს რაღაცა უფრო მეტ სიმსუბუქეს და თითქოს სინათლეს აძლევს. მიუხედავად რომ სინათლე ნამდვილად არ გაკლია ცალკე ყველა მხრიდან, საბედნიეროდ ეს სივრცე. მოზაიკა ძალიან მოგწონდა ყოველთვის, მაგრამ რატომღაც ინტერიერში, აი ბინაში და მსგავს პირობებში ვერ გამოვიყენებდით და აქ რო შეგხვდა თან ესეთი და თან ნათელი ძალიან მოგვეწონა. შევჯერდით იმაზე, რომ რაც შეიძლება დიდ ტერიტორიაზე უნდა ყოფილიყო, ამიტომ მხოლოდ მისაღებში არის ეგრეთ წოდებული ლამინატი. დანარჩენი ყველგან ეს გამოვიყენეთ, ძალიან კომფორტული არის და კარგი არის პრაქტიკულობის თვალსაზრისით, მით უმეტეს დიასახლისთვის სამზარეულოში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და ფერიც შეუხამეთ შესაბამისად, აი აქაც ნაცრისფერი და ცოტა მოშავ ელემენტები დომინირებს და მაგის მიხედვით არის ჭაღი კედლისფერი და ეს გამათბობლისფერიც, რომელიც შევაღებინეთ. გამათბობელი კი დავუშვით ნაღირიშნოს, რომ ეგრეთ წოდებული რადიატორები, რომელიც არის სტანდარტული ფორმის, არის შეღებელი, რომ თქვენ შეღებეთ ხო შავად და რამდენად სწრაფად იცვლება, თითქოს სტანდარტული თეთრი მოსაწყენი რადიატორი უცებ ხდება ძალიან საინტერესო და ლამაზი და აქაურობას ძალიან უხდება. აქ საკმაოდ ინტენსიური ნაცრისფერია შერჩეული. ამ სახლში მართლაც იმდენი სინათლეა, რომ ნებისმიერი ინტენსიური ფერი ძალიან კარგად მოერგებოდა კედელს, რა თქმა უნდა, და კიდევ უფრო ამ ყველაფერს კონტრასტის თვალსაზრისით ეს მდგომარეობის ფერი და ზუსტად როგორ შეერჩიეთ ეს ფარდები და აი რაღაცა პატარა დეტალები ფერის აქცენტი. ეს მდგომარეობის აი ვერ ვიტყვი რომ იყო დაგეგმილი, მაგრამ აი ერთ დღეს რაღაცნაირად რომ დავჯექით მეგობარებს ჩვენთან იყო, რომ ეს ძალიან გემოვნებიანი დიზაინერიანი და მან გვირჩია რომ აი ძალიან მოუხდება აქაურობას ყვითელი. ეს მდგომარეობის რა როგორ დავაქო ფერს და შესაბამისად უკვე ყველაფერი მე ავაწყოთ ამ ფერის მიხედვით და იმდენად ეფექტური აღმოჩნდა რომ უკვე სხვა არც წარმოგვიდგენია და აღარც განიხილება. მე მგონი რომ ძალიან ბევრი ვთქვათ დიასახლისი ახლა უყურებს აი სამუშაო სივრცეს და ფიქრობს რომ მეტად სად არის ფილები. რა ხდება?
თქვენ ფილების ნაცვლად პრინციპში გაქვთ უზარმაზარი ფანჯარა. საოცნებო ფანჯარა ყველა დიასახლისისთვის, იმიტომ რომ ძალიან კარგი არის, მით უმეტეს ახლა იქ ბაღის გაკეთების პროცესში ვარ, ჯერ ყვავილები არ არის, თუმცა მე ნუ ამას ავწერთ და უკვე დავტყვებით ბაღის სქერით. მანამდე აქეთ არაფერი არ იტვირთება და ძალიან პრაქტიკულია, რომ ჩვეულებრივი ფერი და კედელი დავტოვოთ და აქეთ ვერ მიხვდით რა უნდა გაგვეკეთებინა და მოვიფიქრეთ შუშა. ეს არის ნაწრთობი მინა, დიდი ალბათობით, იმიტომ რომ ვერ გაოცნებთ სიმხურვალე ჩვეულებრივი შუშა, ეს ალბათ უნდა უთხრათ ტელემაყურებლებს. ძალიან ბიუჯეტულია ნამდვილად, იმიტომ რომ უამრავი ეტაპი სამზარეულოს რემონტის გამოტოვებულია. და აი ჩვენ ვართ უკვე ძალიან ლამაზ და ნათელ მისაღებში. პირველი რაც მე მხვდება თვალში და დარწმუნებული ვარ ყოველს ვინც აქ შემოდის, ეს არის ეს უზარმაზარი ეკრანი. ღია სივრცე პრაქტიკულად და ის ექსტერიერი, რომელიც ამ შემთხვევაში გამოდის, რომ ინტერიერის ნაწილია. თქვენ იმდენად დიდი გამჭვირვალე კედელი გაქვთ აქ, რომ დარწმუნებული ვარ ამ სივრცის დაგეგმვისას ვერ აუვლიდით გვერდს იმ ფაქტს, რომ გარეთ არის ეზო და ეს ეზოც პრაქტიკულად თქვენი კედელია ერთ-ერთი. ეს ეზოც რა თქმა უნდა გამოვიყენეთ საჩვენოდ, რომ შიგნიდანაც ინტერიერიდანაც დავტკბეთ სიმწვანით. მით უმეტეს ესეთი გაშლილი და სწორი სივრცე იძლეოდა ამის საშუალებას და როგორც ლაპარაკში აღნიშნეთ, იმდენად ლამაზი არის ყოველი საღამო და ეს ღრუბლების კომბინაცია, რომ აი მართლა იმპრესიონისტებით შეიძლება ხატვა დავიწყო ერთ დღეს, მინიმუმ ფოტოების გადაღება ძალიან ბევრი. შესაბამისად იქ რომ არის ძალიან სიმწვანე და სინათლე, ფარდები გამოვიყენეთ მუქი, რომ ხანდახან ხომ არის, რომ გინდათ საკუთარ თანთან დარჩენა და განმარტოება, რითაც ხდება დაბნელება და გასვლის შემთხვევაში ეგრევე რაღაც კარიბჭესავით თითქოს გადიხარ ინტერიერიდან და ძალიან სასიამოვნო არის. და რაშთავარია ეს ოთახი გამოიყურება გაცილებით უფრო დიდად, ვიდრე არის რეალურად, იმიტომ რომ პრაქტიკულად გაქვს შექმნება, რომ აი ეს მთლიანი სივრცე სულ ოთახია. ეს სივრცე არის რეალურად ძირითადი სამყოფელი ჩვენი, სადაც შევეცადეთ, რომ კომფორტის ზონა ყოფილიყო ეს ტელევიზორის კუთხე, რომ დატკბე ისე უყურო გადაცემას თამშვიდად იჯდე და თან ისეთი საშუალება იყო, რომ სტუმრის მისაღებადაც და სასადილოდაც გამოგვეყენებინა ტერიტორია. და აქაც შევეცადეთ, რომ არ ყოფილიყო სტანდარტული, აი ძალიან იშვიათად, რომ აი თუნდაც მაგიდაზე ესე ნიფები შეგხვდეს, მით უმეტეს როდესაც ბავშვები არიან სახლში, მაგრამ თავიდანვე ისე მივაჩვიეთ, რომ იციან, რომ ეს აქ უნდა იყოს და ხელს არ კიდებენ. ეგრეთ წოდებული master bedroom-ი, მთავარი საძინებელი ოთახი, რომელშიც რა თქმა უნდა პირველი რასაც ხედავთ, ეს არის ძალიან ლამაზი ინტენსიური ფერი. ეს ფერი არის ყველგან, არის კედლებზე და არის ჭერშიც. კი, რისიც ძალიან თამამი განაცხადი იყო შემსრულებლისთვის, თავიდან ცოტა შეეშინდათ ინტენსიური ფერი, თან ჭერზეც რო გვინდოდა ცოტა დაიბნენ, მაგრამ ჩვენი დაჟინებული მოთხოვნით ძალიან კარგი შედეგი მივიღეთ და ვფიქრობ, რომ ძალიან სასიამოვნოა, იმის მიუხედავად, რომ არ არის სუბუქი ფერი, მე პირიქით მამშვიდებს და ძალიან მომწონს ამ ინტერიერში ყოფნა. და ოთახსაც რაღაც კარგი სივრცე საძლევს ჩემი აზრით. ხის თაროები, რომელიც ძალიან უხდება ქაურობას, მარტივი, რკინით და ხით შესრულებული, რაც უფრო ამ შემთხვევაში თან ფუნქციური და ნაწილობრივად დეკორატიული დატვირთვა აქვს, მაგრამ ყველა ალბათ იკითხავს, რომ სად არის გარდერობი, სად უნდა დავკიდოთ და სასმელი. ეს კედელი რეალურად, რომელსაც ჩვენ ახლა ვხედავთ, მეორე მხრიდან არის გარდერობი, რომელიც დაფარული არის სარკით. და არის ძალიან პრაქტიკული, იმიტომ რომ არ გვაქვს დამატებითი რაღაცები ჩაშენებული, ფუნქციურადაც ვიყენებთ და არ გვაქვს ოთახი გადაჭრილი ბრჭყალებში უშნოთ. გარდა იმისა, რომ ეს კედელი არის გარდერობი, კედელი ასევე ფარავს კარს, რომელიც გადის აბაზანაში. და საერთოდ ჩვენ ვიცით, მე მგონი უკვე ამდენი ხანია თუ თვალსადენებ ჩვენს რუბრიკას, რომ კარი ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ხშირ შემთხვევაში მტკივნეული საკითხია ინტერიერის, ესე ვთქვათ, პრობლემატიკის გადაწყვეტისას. ძალიან მნიშვნელოვანია, როგორია კარი. და რაც უფრო ნაკლებ კარს ვხედავთ ერთ სივრცეში, მით უფრო მეტი შანსი გვაქვს, რომ უფრო ჰარმონიული სივრცე იყოს. სიმყუდროვე არის და თვალს არ აწუხებს აქეთ ზედმეტი. ნამდვილად ეს არის მიღწეული. აი ამ სივრცეში საერთოდ არ ჩანს კარი, არ შემოსასვლელი და არც აბაზანაში შესასვლელი. ასე რომ
ესეც პლუს კიდევ ძალიან კარგი იდეა. ახლა უნდა ვილაპარაკოთ აბაზანის შესახებ. აბაზანაც არის მინიმალისტური, თბილ ნაცრისფერ ფერში გადაწყვეტილი, ერთდონიანი, ანუ არ გვაქვს ჩაშენებული საშხაპე ან მსგავსი, ერთ სიბრტყეზე, აქაც გამოყენებული გვაქვს მოზაიკა, რომელიც აღნიშნეთ უკვე სხვა სიბრტყეებში. გაგვიმართლა და გვაქვს ფანჯარა, რომელიც არის ასევე შუქის წყარო და გადასარევი საშუალება, რომ თუნდაც გასანიავებლად ან ხედით ტკბობისთვის. Да, საშხაპე გამოყოფილი არის უბრალოდ ახაც შეულებრივი გამომწვარი, ქვია ხო, ეს რაღაცა მყარი სქელი შუში. ძალიან მეგობრობა, რომ ესეთი არეთქულებრივი სახლი გააკეთეთ და რაც თავარია, ესე კარგად დაგვათვალიერებინეთ და ყველაფერი ესე კომპეტენტურად აგვიხსენეთ. დიდი მადლობა თქვენ, რომ გვესტუმრეთ. Это хоть и საინტერესო აღმოჩნდა ჩვენი სივრცე, ძალიან გაგვიხარდა.